ქართული ოცნების მმართველობის პერიოდში სახელმწიფო საწარმოების ზარალმა 2 მილიარდ 9 მილიონი ლარი შეადგინა, ამის შესახებ ნაციონალურ მოძრაობაში განაცხადეს. ოთარ სირაძის თქმით, მხოლოდ 2018 წელს სახელმწიფო საწარმოების ზარალმა 805 მილიონი ლარი შეადგინა. ანტილიდერი კი საქართველოს რკინიგზა, რომლის ზარალიც გასულ წელს 716 მილიონი იყო. მისივე ინფორმაციით, რკინიგზაში აუდიტიც ვერ შედის და ის მთლიანად ბიძინა ივანიშვილის, დეიდაშვილის, უჩა მამაცაშვილის მიერ არაფორმალურად იმართება. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ სახელმწიფო საწარმოებში არსებულ მძიმე ვითარებაზე პასუხისმგებლობა ბიძინა ივანიშვილს და მის გარემოცვას ეკისრება, რომლებიც სახელმწიფო საწარმოების ზარალის ფონზე მდიდრდებიან. Практикулат რკინიგზა გაკოტრების პირასაა. Მიზეზი კი ამისა არის ის, რომ რკინიგზა იმართება ივანიშვილის კლანის, კონკრეტულად უჩა მამაცაშვილის მიერ. ბოლო 4 წლის განმავლობაში სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ ეძლევა შესაძლებლობა შეამოწმოს საქართველოს რკინიგზა. Როგორც ჩანს, რკინიგზაში დასამალი საკმაოდ ბევრია. Ამ ყველაფერზე კი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პასუხისმგებლობას აკისრებს პირადად ბიძინა ივანიშვილს, მის კრიმინალურ კლანურ მმართველობის სისტემას, ხოლო უშუალოდ ამ კომპანიებთან მიმართებაში კომპეტენციის ფარგლებში საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელს საგანელძეს, რომელსაც საქართველოს მოქალაქეები უკდიან 27000 ლარს ყოველთვიურად ხელფასის სახით, ასევე ეკონომიკის მინისტრს და ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელს, რომელთა საქმიანობის ეფექტიანობა ამ საწარმოებთან მიმართებაში ნულს ქვემოთა.